ფიქრობ, რომ პანდემიის დროს აუცილებელია ჰიგიენური წესების დაცვა, სწორი კვება, ჯანსაღი პროდუქტიც მიღება. Კერძოდ, C-ვიტამინის, ციტრუსოვანი ხილის მიღება, ბევრი ბოსტნეული და ბევრი პოზიტივი. Ну, სოფლის პროდუქტებს ძირითადად, განსაკუთრებით ალბათ ბევრი სითხე, ჩაი. Produkti ufro, ra, khili, bosneuli, შეიძლება ასე წვნიანი საჭმელები რა. Vitaminები ექიმის გარეშე მაინც მევთვლი რომ არ შეიძლება რა, თუ არ გჭირდება ვიტამინები დანიშნულების გარეშე არ შეიძლება და ის ვიტამინებია იმ პროდუქტში რა. Ჯობია პროდუქტი მივირთოთ. Როგორც ასეთი იმუნიტეტის ხრი რო ნიორი მივირთვა ასე აზრე რა. Ყველაფერი შეიძლება პროდუქტი, სოფლის პროდუქტი, ხილბოსტნეული მიირთვა დოზირებით რა, ზედმეტად გადამეტებული არა. ყველანაირად განათნა იკვება, სწორი კვები თუნა იკვებას. უნდა მიიღოს ვიტამინები, B12B პირველი და ვიტამინი, C-ვიტამინი. შეიძლება რკინაც მიიღოს. ყველანაირი ვიტამინი შეიძლება, ну, ძირითადად ხილეული უნდა მიიღოს და იმ ხილეულში კი არის მთელი ვიტამინები. მე უფრო ვარჩევ, რომ ხილი უფრო კარგია, ვიდრე აი ვიდრე რაი წამლები. წამლებს არ ხმარობთ ხოლმე. ამჟამად არ გიხმარია და მომავალში რა იქნება, არ ვიცი. რა თქმა უნდა, ისეთი ცხოვრებაა, რომ შინაური საჭმელი ჯობია, ეხლა ყველაფერს თქვენს კარგად იცით. ჭარხალი ვაშლებს ხარ და ყველაფერი. კი, აი ყველაფერი რა, ყველაფერი. შინაური, ბოსტნეული რაც არის, მაგისთვის ძალიან კარგი. ხილით და იმით ვიტამინები, რა ვიცი, ხილი, რაც შეგვიძლია უფრო მეტი ხილი და ლიმონით და რა ვიცი. სტაფილოს ჩაის. ხელი სტაფილო. წრულა დაჭრა სტაფილო, გახმო, გაშრო და მაგის გაკეთებული ჩაი. ვიყენებთ ოჯახში, კოვიდი ჩემ ოჯახში არ ყოფილა. ჯვარისწერი ახლა იმის უკვე არა, მაგრამ აი ამ ჩაის იმუნიტეტს აძლიერებს ორგანიზმში. ხილი სტაფილო ვიტამინები, იმიტომ რომ ორგანიზმი რაც უფრო ძლიერია, იმასთან ვირუსთან მებრძოლია.